მოგესალმებით მეგობრებო, ჩათვალეთ ეს საგანმანათლებლო ვიდეოა. ვის უნდა უსმინოთ, როდესაც საფონდო ბირჟებზე აქციების ყიდვა გინდათ, ტრანზაქციების განხორციელება. უნდა უსმინოთ ანალისტებს, რომლებიც მედია საშუალებით ყოველდღიურად თავს განხსენებენ თავის საუკეთესო და უნიკალური გადაწყვეტილებებით, განსაკუთრებით მოკლევადაში რა მოხდება. ჩემ პასუხი მოკლევადაში ძალზედ რთულია ვინმე ზუსტი პროგნოზი გააკეთოს და არ მჯერა ამ დროს რომ ანალისტების უმეტესობა სწორი იყვნენ, პირიქით ცდარი იქნებიან. მედიას უსმენთ, ანალისტებს უსმენთ, ეკონომისტებს უსმენთ. ეკონომისტები წარმოიდგინეთ ისტორიის მანძილზე, ამერიკული საფონდო ბირჟაზე, ისტორიის მანძილზე აი ძალიან წარმატებული არც ერთი ეკონომისტი არ ყოფილა პორტფელის შექმნაში და საინვესტიციო საქმიანობაში. იმიტომ პრეზიდენტს უსმინოთ, რა სიტყვის პრეზიდენტი, ესე იგი პროგნოზიორია ზუსტი პრეზიდენტი და ზუსტად იცის ბირჟაზე რა უნდა მოხდეს, როგორც მოკლევადიან, საშუალო უნდა დადგეთ უსმინოთ. ფედერალური ბანკის პრეზიდენტს უნდა უსმინოთ, რომლის ფასის სტაბილურობა და ინფლაციის ტარგეტირება ჩვენ უნდა ვიდგეთ და უსმინოთ თურმე ბირჟაზე რა მოხდება და როგორ განვითარდება. ერთადერთი შეიძლება ფედერალური ბანკის აზრი გაითვალისწინო, რომ რაღაც პერიოდი თუ ძალიან მოკლევადიანი ინვესტორი ხარ, ამ შემთხვევაში საპროცენტო განაკვეთების მიხედვით დინამიკა საით არის და ტრენდი და მათ შეხედულება როგორია. შესაძლებელია. გრძელვადაში დიდი მნიშვნელობა არ აქვს, რადგან ამას ბაზარი დაარეგულირებს ამ ყველაფერს. Goldman Sachs-ის სუპერანალისტები გამოვლენ და თავისი ექსპერტიზით თავს გვახსენებენ მუდმივად, როდესაც უმეტესობა მცდარია და მოკლევადაში ვამბობ და არ მგონია რომ ზუსტ პროგნოზირებას ვერავინ ვერ აკეთებს ბირჟაზე. ეს მინდა მხოლოდ ამ ლექციას რომ უყევი, ზუსტად ეს მინდა გითხრათ. ზუსტ პროგნოზირებას ვერავინ ვერ აკეთებს, ამიტომ თქვენ თუ დადგებით და სხვების დასტური გჭირდებათ, იმისთვის რომ საინვესტიციო გადაწყვეტილება მიიღოთ, რომელიმე კონკრეტული კომპანიის აქცია იყიდოთ. მაშინ მაგარ შარში ხარ და ჯობია ეს არ გააკეთოთ, წახვიდეთ და ჯერ ისწავლოთ, გამოცდილება მიიღოთ და შემდეგ მცირე თანხებით ვამბობ და შემდეგ უკვე სერიოზულ თანხებზე დაიწყოთ გადაწყვეტილება. ამიტომ თუ თქვენ გჭირდებათ ვინმეს დასტური და ვინმე გეტყვით კონკრეტულ სიტუაციაში რა უნდა გააკეთოს და მუდმივად ეს დასტური და მათი რჩევები გჭირდებათ, მაშინ თქვენ ვერ იქნებით ახლავე გეუბნებით ძალიან წარმატებული და დაივიწყეთ რომ მუდმივად სხვის იმედზე უნდა იყოთ. რადგან მუდმივად შეცდებიან ის ადამიანები და თქვენ მათ დაბრალებას დაიწყებთ და როდესაც სხვის რჩევის გამო გეშლებათ, ანუ არასწორი შედეგს იღებთ, ცუდ შედეგს, ეს უფრო მტკივნეულია ვიდრე საკუთარ გადაწყვეტილებას. ანუ წარმოიდგინეთ ფაქტობრივად არავის არ უნდა უსმინოთ, უნდა სარკეში მიიღოთ, ზუსტად ესე ვაკეთებ საინვესტიციო კაპიტალში, როდესაც ადამიანების უმეტესობა ბირჟაზე 85% მაინც კონკრეტულ კონსენსუსი აქვთ და კონკრეტულ თემაზე შეთანხმებულები არიან, ზუსტად იმას ვერიდები, რადგან ამ მიმართულებით ფასები ყოველთვის ასახულია ხოლმე კონკრეტულ აქტივზე თუ ბაზარზე თუნდაც ინდექსებზე, ამიტომ ეს ძალიან თხილად უნდა იყოს ასე დროს. არავის არ უნდა უსმინოთ, უნდა გქონდეთ თქვენ ისეთ დონის განათლება, გამოცდილება, რომ თქვენ მიიღოთ გადაწყვეტილებები. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საინვესტიციო კაპიტალში, იმიტომ გვაქვს მშვენიერი შედეგი და გრძელვადაშიც გვექნება შედეგი, რომ ვარჩევთ იმ უმაგრესი უნიკალური ამერიკული კომპანიების აქციებს, რომლებსაც როგორც მოკლევადაში უმეტესობად საშუალო და გრძელვადიან პერსპექტივაში ექნებათ სუპერ პერფორმანსი და ფუნდამენტალური მაჩვენებლები მათი გაიზრდებიან, გაუმჯობესდება მათი ძლიერი ბაზარზე წილი და ფაქტობრივად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ასეთი კომპანიები მოძებნონ გრძელვადიან პერსპექტივაში კონდეთ პორტფელში თავმოყრილი. ეს არის ძალიან თქვენ იცოდეთ, რომ ბირჟაზე რაც არ უნდა მოხდეს, ბირჟა არის მუდმივად ვოლატილური.
და თქვენ თუ პატარა ვოლატილობაზე ვიღაცებს მოусმინე და დაპანიკებული ხალხი გამოვარდა ბირჟაზე და დაიწყეს რომ იქცევა ქვეყანა და მსოფლიო და თქვენ მათ მოусმინე და იყიდეთ შეიძლება რამოდენიმე დღეში ისევ შებრუნდეს ბაზარი და ზევით წავიდეთ აი ძალიან მტკივნეულია ეს ისწავლით ჭკუას მინიმუმ და შესაძლოა ფულის დაკარგოთ რადგან ბაზარი როდესაც წავა ზევით მოიმატებს შემდეგ მაღალ ფასზე მოგიწიოთ ყიდვა ამიტომ საინვესტიციო კაპიტალში ჩვენ ეს ემოციური კონტროლი და სტაბილურობა გვაქვს ძალიან მაღალ დონეზე აყვანილი, ასე ვთქვათ, საუკეთესო კომპანიის აქციებს ვარჩევთ, ვაანალიზებთ, ვაფასებთ და უმაგრეს პორტფელს ვქმნით, რომელიც იქნება ძალიან გამძლე და გრძელვადაში იქნება ძალიან ღირსეული მოგების მონტანი დავიწყეთ და უკვე ვიზრდებით ძალიან სწრაფად, მხოლოდ და მხოლოდ იმ ამერიკული კომპანიების აქციებს ვამატებთ, რომელზეც ვფიქრობთ, რომ ძალიან წარმატებულები იქნებიან და მზარდი უმაგრესი ბიზნესებია. ჩვენ იმას არ ვუყურებთ დღის განმავლობაში როგორ მუშაობს ეს ფასის აითმიდის და ჩამოხდება, ახდება, დახტონაობს აგედიგით, ჩვენ არ დახტონავთ, ჩვენ ვაკეთებთ გრძელვადიან ინვესტიციებს და საქართველოს საინვესტიციო კაპიტალის სახით იქნება უმაგრესი შესაძლებლობა, სადაც ადამიანს შეიძლება ძალიან მცირე დაბანდებით მიიღოს საკმაოდ დიდი ღირებულება, რადგან ვართ ძალიან პროდუქტიულები ეფექტურები ხარჯების მხრივ აქტიურად არ გვაქვს ხარჯები და მთელ რესურსს მიმართავთ რათა ჩვენი პარტნიორების, ინვესტორების კაპიტალი გაიზარდოს ზუსტად ქართულად გავაკეთებთ ამას, როგორ შესაძლებელია უმაგრესი კომპანია ჩამოყალიბდეს მცირე პატარა დაწყებული ჩვენთან პარტნიორად თუ გადაწყვეტ შემოსვლას, მხოლოდ მცირე თანხის დაბანდებაა საჭირო, ძალიან მცირე ფაქტიურად და თქვენ მიიღებთ კომპანიის წილს, კომპანია არის ძირითადად პორტფელში ბევრი აქციებია, თავმოყრილი ვიდრე ერთი აქცია და თქვენ მთლიანი პორტფელის წილი გექნებათ იმ დაბანდების მიხედვით, რასაც დააბანდებთ და თქვენ არ გექნებათ, რა თქმა უნდა, ერთი კონკრეტული კომპანიის აქცია, ორი, თქვენ რამოდენიმე და ამით დივერსიფიცირებასაც აკეთებთ რაღაც დონეზე ინდუსტრიებში, ჩვენ სრულ დივერსიფიცირებაზე ამუშავებთ, ან ამჯერა სრულ დივერსიფიცირების საუკეთესო კომპანიების აქციებს ყიდულობთ, როგორც უკვე გითხარით და ინდუსტრიებში რაღაც დონეზე ვაკეთებთ დივერსიფიკაციას. და ეს პორტფელი მიუხედავად იმის ერთ აქცია შესაძლოა რაღაც პერიოდში ვერ გაიზარდოს, პორტფელის და უდიდესი ალბათობით უნდა მოღწეს მომავალ ბიზნეს ციკლებში და ძალიან წარმატებული უნდა იყოს. ვფიქრობთ, რომ ამერიკული სტანდარტებითაც და შედეგებითაც მათზე ბევრად უკეთესი უნდა ვიყოთ ძალიან ბევრზე ყოველ შემთხვევაში და ეს იქნება მშვენიერი შესაძლებლობა თქვენთვის. გირჩევთ მობრძანდეთ უმაგრესი ნამდვილად შესაძლებლობა, ასეთი ამჯერა რომ ბევრი არის ამ ჩვენ ქვეყანაში. და ეს იქნება დივერსიფიცირებას აკეთებთ რაღაც დონეზე საერთაშორისო ექსპოზიორ გაქვთ, ანუ საერთაშორისო ბიზნესებში, არა ქართულშიც გექნებათ ალბათ თქვენ პირადი თქვენი ქონება რაღაც დონეზე გადანაწილებული ნაწილი შეგიძლიათ მცირე რაღაცას კონდეთ დაბანდებული ნაწილში რაღაც უძრავ ქონებაში და სხვადასხვა აქტივებში ნაწილი ამითაც შეგიძლიათ მცირე დაბანდება გამოიყენოთ და მეტ დივერსიფიცირებას სიძლიერთ ფინანსურ მოქლენილობას მიიღებთ, შემოსავლის რამოდენიმე წყარო გექნებათ და გრძელვადაში დარწმუნებული ვარ, ძალიან გრძელვადიანი პორტფელია ეს, რადგან მოგება ეგ ნიშნავს მოგებას ჩვენ არ ვიღებთ მოკლევადაშიც უდიდესი ალბათობით უნდა მოლოდინი გვაქვს რომ მივიღოთ საშუალებადაში გრძელვადაში ჩვენი მოლოდინია გრძელვადიანი საშუალო წლიური მოგებიანობა რომ იყოს 20% და მეტი, ესეც სურვილი გვაქვს, მაგრამ ძალიან გვინდა რომ Standard & Poor's 500-ის ამერიკული ინდექსის, რაც ამერიკული ინვესტორების უდიდესი ნაწილი ვერ ჯობნის, რომელიც 10%-ია ისტორიულად მათი 7.5 პლუს 2.5 დივიდენდი უხეშად მამაზე უკეთესი უნდა ვიყოთ და ვართ კიდევაც და ასე გაგრძელდება ეს კომპაუნდინგით გეომეტრიული ზრდით იზრდება ყველაფრის მოგება იზრდება, ანუ ყველაფრის მოგებას ვიღებთ არსებული, ასევე როგორც ძირზე მოგებას ვიღებთ და ეს ყველაფერი ასე იზრდება გეომეტრიული ზრდით. თუ დაინტერესდებით, მცირე თანხით მობრძანდით, ნახეთ, საინტერესო კონტროლი გექნება, იუსტიციის სახლში დარეგისტრირდება, თქვენი იქნება, სჩეულების შეფასია ეს
კომპანიის წილი და უმაგრესი შესაძლებლობა გრძელვადაში რომ თქვენი კაპიტალი გააზარდოთ და ღირსეული შემოსავალი გქონდეთ და კაპიტალი ფინანსური მოქნილობა თავისუფლება იქნება მიიღოთ კიდევაც ვინც რა მოცულობის კაპიტალს დააბანებთ. დიდი მადლობა თუ დაინტერესებით ამ მიკავშირით დეტალურად აგეხსნით ჩვენ სტრატეგიას უმაგრესი სტრატეგია გვაქვს პირდაპირ ყველაფერზე ესეთ პასუხს მოგცემთ ღრმა ესეთი პასუხს ასე ვთქვათ ნებისმიერ კითხვაზე და ყველაფერი და გაარკვიოთ როგორ არის რა სტრატეგია იგივე მუშაობთ ჩვენი ინტერესები უნდა დაემთხოს რა თქმა უნდა რომ შედგეს ჩვენი ერთად მუშაობა იმიტომ რომ თუ ინტერესები არ ემთხვევა ვთქვათ სტრატეგიულად ჩვენ თუ გრძელვადაზე გვაქვს გათვლილი ინვესტიციები და თქვენ მხოლოდ ყიდვა-გაყიდვით რიზანულობაში და ძალიან მოკლევადიანი ტრანზაქციები ეს ჩვენ ინტერესში არ შედის ეს ჩვენ გრძელვადიან შედეგზე ვართ ორიენტირებული, თუმცა როგორც გითხარით, მოგება შეიძლება სულ უყიდულობთ აქციებს ხვალე დღესაც მოხდეს როგორც კი იყიდი საშუალო გრძელვადაში, მაგრამ ეს სტრატეგია არის მუდმივად მზარდი, ზარმაზარი მასშტაბებია ამერიკულ საფონდო ბირჟაზე და გვინდა რომ ჩვენც მივიღოთ მონაწილეობა და მივიღოთ მოგებები საქართველოს შემოვიტანოთ კაპიტალი, იმით რომ კაპიტალური მოგების და დივიდენდების სახით და ფიქრობ ძალიან წარმატებული იქნება ეს საინვესტიციო კაპიტალი და ასე დავიწყეთ. თუ დაინტერესებით დამიკავშირეთ, მაგარი შესაძლებლობაა ნამდვილად. დიდი მადლობა, კარგად ზანდებოდეთ.